მოგესალმებით მეგობრებო, მე დღეს გასწავლით თუ როგორ დავაყენოთ ფოტო, აი აქ არხზე რო აყენი აქ ფოტო ჩემი Roblox-ის და როგორ დავაყენოთ, ესე იგი, აი აქ ფოტო და დავიწყოთ მეგობრებო. პირველ რიგში ჩავწეროთ რა ფოტოც გვინდა ჩვენ, მაგალითად მე ჩავწერ smiles. Smile და გადავალთ ფოტოებში. ფოტოები გვაქვს აბა. ეს ხო არ დავაყენე? აი ამას დავაყენებ. აი ამას მეგობრებო, ესე ჩამოვტირთავთ ესე. ესე უცებ. აი ესე ამას მოვკიდებთ ესე. აი ჩამოვტირთა. ესე მოვკიდებთ მეგობრებო ხელს და გავუშვებთ მერე. ან მარჯვენათი არ ჩვეულებრივით. შემდეგ მეგობრებო, შევალთ YouTube-ზე, აი აქ, შევალთ აქ. მეგობრებო, ბოდიში ხმაურია. შემდეგ შევალთ აქა. ეხლა დაგიბრუნდებით მეგობრებო. ხო მეგობრებო და აი აქ რო შემოვალთ, აი დაგიბრუნდით მეგობრებო და აქ ბოდიში ხმაურისთვის თუ არის თუ ისმის და აქ რო შემოვალთ, აი ამას დავაჭერთ. ესე. ამას დავაჭერთ და აქ ისე გადავალთ ამაში. და იქ დავაწვევით upload ფოტო ეწერება ინგლისურად ეწერება upload ფოტო. ხო და აქ რო შემოვალთ მეგობრებო, მოვძებნით იმ ფოტოს, რომელიც ჩვენ ავიღეთ. ჩვენ რომელი ფოტოც ავიღეთ, მოვძებნოთ. ნუ რა მნიშვნელობა აქვს რომელი ფოტო იქნება მეგობრებო და ესე იგი, ხო და მოკლედ რომელ ფოტოსაც გვინდა იმას ავირჩევთ, რომელსაც თქვენ გამოწერთ იპოვით აქ, მაგალითად აი ეს. ეს მიყენია და ბარემ ამას ავირჩევ. მაგალითად აი ცოტა ყურს არ ვიცი რომ დარწმუნდათ. აი ამას დავაჭერთ. აი აქ შეგიძლია რამე გააკეთოთ, დააპატარავთ, გაადიდოთ. და აი ამას დააწვევით და თქვენი ფოტო დაყენდება. აი ჩემი ფოტო დაყენდა, იქ არ დაყენდება ჯერ. და აი აქ შეგიძლიათ სახელების შეცვლა. ეს არ ვიცი რა არის, მაგრამ აი აქ რა სახელზეც დაწერთ, ის დაიწერება აქ. მე ეს მეწერება. და ეს იყო ჩვენი ვიდეო, მეგობრებო, მივხვდეთ დასასრულს, გთხოვთ გამოიწეროთ ჩემი არხი და დალაიქოთ ვიდეო. ნახვამდის.